მოგესალმებით მეგობრებო. ახალი წელი ახლოვდება, რაც თავისთავად ზრდის ინტერესს ასტროლოგიური პროგნოზის შესახებაც. დღევანდელ ვიდეოში გაიგებთ, რას უმზადებს ბედისწერა თქვენს ნიშანს და რას კპირდებათ წლის სიმბოლო ხარი. დავიწყოთ ვერძისგან. წლის დასაწყისში ცუდი განწყობის გადალახვის შემდგომ თქვენ შეხვალთ აყვავების, სიყვარულისა და მეგობრობის ფაზაში. შეეცადეთ გამოიყენოთ პოზიტიური გარემოპირობები განსაკუთრებით თებერვალში, რაც შეიძლება უარყოფითი მოვლენებით შეიცვალოს მარტში. ფორტუნა რამდენადაც მოწყალე იქნება, იმდენად შეიძლება ზურგი შეგაქციოთ. ამიტომ ბევრი რთული მომენტის გადალახვა სრულიად მარტოს მოგიწევთ. კურო, მომავალი წელი ოჯახური მდგომარეობის გაუმჯობესებას კპირდებათ. ასევე საშუალება გექნებათ გაერკვიოთ გრძნობებში და სერიოზული გადაწყვეტილებებიც მიიღოთ. ყველა მნიშვნელოვანი საქმე სწორი მიმართულებით წარმართეთ, განსაკუთრებით აპრილის შუა რიცხვებამდე. სამუშაოს მხრივ 2021 წელი აღსანიშნავია, რომ ყოველგვარ საუკეთესოც კპირდებათ. ტყუპები, წლის დასაწყისში წარმატებული პერიოდი იქნება თქვენთვის. თუ შეცდომას არ დაუშვებთ, რომელიც ხელფეხზე გიკრავთ, ყველაფერი კარგად იქნება, როგორც სასიყვარულო, ასევე საქმიანი კუთხითაც. კირჩხიბი, თქვენთვის ეს წელი იქნება წარმატებული. მათ, ვინც სწავლობს, ნაყოფიერი პერიოდი ელით. სიყვარულში შეეცადეთ თავი აარიდოთ კონფლიქტებს და დამანგრეველ ტენდენციებს, განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში. სამსახური ყოველგვარ საუკეთესოს კპირდებათ 2021 წლის განმავლობაში. რაც შეეხება ლომებს, ამ ნიშნის წარმომადგენლებისთვის მომავალი წელი საკმაოდ დაძაბული იქნება. გართულება ურთიერთობების სფეროში განსაკუთრებულად ხელშესახები აღმოჩნდება. ასევე იქნება ბევრი ბიუროკრატიული მომენტები, თუმცა ოფიციალურ ინსტრუმენტებთან დაკავშირებით ყველა საკითხი მოგვარდება წლის მეორე ნახევარში. ქალწული, წლის დასაწყისში შემოქმედებითი ვარდნა გექნებათ, არ დაიწყოთ არანაირი ახალი საქმე. გადაერთეთ უკვე წამოწყებული საქმეების დასრულებაზე. შესაძლოა მიიღოთ დამატებითი შემოსავალი ბონუსის სახით ან სამსახურში დაგაწინაურონ. წლის პირველი ნახევარი პოზიტიური პერიოდი იქნება პირადი და საქმიანი კავშირების გასამყარებლად. დაგილაგდებათ ბავშვებთან ურთიერთობა. გამორიცხული არ არის დახმარების მიღება მთელი თქვენი ოჯახისთვის, რომელიც მოსალოდნელია ზაფხულის ბოლოს. აგვისტოში შეძლებთ ძვირადღირებული, მაგრამ აუცილებელი შენაძენის გაკეთებას. ოქტომბერში მოსალოდნელია უსიამოვნებები მგზავრობისას, ამიტომ იყავით ფრთხილად. რაც შეეხება სასწორებს, ზოდიაქოს ამ ნიშნის წარმომადგენლებს ელით თბილი მეგობრული გარემო სამსახურში. სამაგიეროდ ოჯახურ სიტუაციებში მოგიწევთ მეტად დახარჯვა, რადგან მისი წევრები მოითხოვენ მაქსიმალურ ყურადღებას თქვენგან. ფრთხილად იყავით, რადგან წლის პირველი სამი თვის მანძილზე სავარაუდოდ გართულებები გექნებათ ურთიერთობებში, განსაკუთრებით ოფიციალურ ინვესტიციებთან მიმართებაში. თებერვლის შემდგომ გრძნობები გაგიაქტიურდებათ. შეიძლება ეჭვიანობის სცენებსაც კი ვერ აარიდოთ თავი, ამიტომ გირჩევთ სიმშვიდე შეინარჩუნოთ. მორიელი, მეტი ენერგია და თავდაჯერებულობა გამოიჩინეთ, თუ გსურთ, რომ სიყვარულსა და საქმეში გაგიმართლოთ. თუმცა ყურადღებით იყავით, მარტის ბოლოს დიდია უბედური შემთხვევების ალბათობა. ოჯახში სიმშვიდე გექნებათ, ფინანსები ეტაპობრივად გაგეზრდებათ წლის ბოლომდე. ზედმეტად ნუენდობით მიღებული ინფორმაციას, ხშირად გადაამოწმეთ იგი. შვილდოსნებს რაც შეეხება, ახალი წელი გაგახარებთ, მის დასაწყისში და მის დასასრულშიც. დანარჩენი პერიოდი ფინანსურ პრობლემებთან გამკლავება მოგიწევთ, რაც შეიძლება მეტი იშრომეთ. სიყვარულის სფეროში გაგიმართლებთ. 2021 წლის განმავლობაში ბევრი ცვლილება გექნებათ ამ მიმართულებით. თხის რქა, ახალ წელს ზოგ თხის რქას მეტად გაუმართლებს, ზოგს ნაკლებად. ეს დამოკიდებული იქნება დაბადების კონკრეტულ რიცხვებზე. სასიამოვნო განცდებს და კმაყოფილებას მიიღებთ შემოქმედებითი საქმიანობიდან და სასიყვარულო კავშირებიდან. წლის ბოლოს შეიძლება გაგირთულდეთ ჯანმრთელობის მდგომარეობა, ამიტომ წლის დასაწყისში სამედიცინო გამოკვლევების ჩატარება კარგი იქნება თქვენთვის. სამსახურში კმაყოფილი იქნებით. ოჯახური შემოსავალი გაგეზრდებათ. ყველაზე წარმატებული თვე იქნება მაისი. მანამდე მოგიწევთ ფინანსური სტაბილურობისთვის თავდაუზოგავად იშრომოთ. მერწყული, მერწყულებს მუდმივი დროის უკმარისობა ექნებათ. მოგიწევთ მეგობრული შეხვედრების შეკვეცა, მინიმუმამდე დაყვანა და მთელი ყურადღება გადაიტანოთ საქმეზე. იანვარი გაღიზიანებების პერიოდი იქნება თქვენთვის, თუმცა არიდართოთ, ყველაფერი თანდათან წლის ბოლომდე მოგვარდება და საბოლოოდ იდეალურ რეზულტატს მიიღებთ. თევზები, აპრილში შეძლებთ შვებით ამოისუნთქოთ, რადგან დაძაბულ პერიოდს უკან მოიტოვებთ. გაგეხსნებათ კარმა,
იქნებით მეტად წარმატებულები და ბედნიერები, როგორც ფინანსურ, ისე სასიყვარულო თვალსაზრისითაც. საბოლოოდ, მინდა გითხრათ, რომ გილოცავთ წინასწარ 2021 წლის დადგომას, გისურვებთ ხვაოს, ბარაკას და მთლიანობაში ბედნიერებას. ეს წელი ყოფილიყოს თქვენთვის და თქვენი საყვარელი ადამიანებისთვის იდეალური. Თავაზობთ 2021 წლის ფინანსურ ჰოროსკოპს. როგორც უკვე იცით, 2021 წლის მფარველი თეთრი მეტალის ხარია. ასტროლოგები ირწმუნებიან, რომ ის უფრო კეთილგანწყობილია მათ მიმართ, ვინც ფულის გამომუშავებას სერიოზულად ეკიდება და ეხმარება მათ, ვინც კარგად გაირჩება. დრო მოვიდა დეტალურად გაიგოთ, თუ რა მომზადა თეთრი მეტალის ხარმა თითოეულ ზოდიაქოს ნიშანს. ვერძი ბუნებით საკმაოდ ურთიერთგამომრიცხავია. ერთ მომენტში ფულის შოვნა და დაზოგვა შეუძლია. მეორე წამს კი მზადაა ბოლო პერანგი გაიხადოს, ოღონდ კი სასურველი მიიღოს. ვირთხის წელი ამას შემწყნარებლურად უყურებდა, მაგრამ ხარი ამის უფლებას არ მოგცემთ. სწორედ ამიტომ ვერძმა მკაცრი დისციპლინა და დაგეგმა უნდა ისწავლოს. წარმატება შეიძლება ბიზნესიდან მოვიდეს, რომელსაც მოულოდნელად დაიწყებთ. უძრავ ქონებასთან დაკავშირებული მსხვილი გარიგება დროებით გადადეთ. კურო. ხშირად ნიჭიერი კურო მახვილი გონების ბიზნესმენია. საქმის ბოლომდე მიყვანის უნარობა სტაბილური ფინანსური მდგომარეობის მიღებაში ხელს უშლის. საკუთარ მოთმინებასა და გამძლეობაზე მუშაობას სცადეთ. მინიმუმ 6 თვე უჩვეული სიამოვნება დაივიწყეთ და კონცენტრირება მოგებაზე გააკეთეთ. გარიგებისთვის ყველაზე წარმატებული პერიოდია ზაფხულის შუარიცხვები. ახლო მეგობრებთან ურთიერთობისას სიფრთხილე გამოიჩინეთ. დიდი ალბათობით ერთ-ერთი მათგანის დაუდევრობით დიდ ფულად ზარალს მიიღებთ. ტყუპები. დროზე ადრე პანიკის ატეხვა ტყუპების მთავარი მახასიათებელი ნიშანია. ზოგჯერ ეს ეხმარებათ, რადგან ბიზნესში ყოველთვის მზად უნდა იყოთ. ზოგჯერ კი მიმდინარე პროცესებს აფერხებს. ინტუიციის ჩართვა, მიმართულების გამოცნობა და მოთმინების განვითარება ისწავლეთ. ვარსკვლავები გირჩევენ, რომ რთული მიზნები არ დაისახოთ. თქვენი პოტენციალი სრულიად გამოიყენეთ და ნებისმიერ სფეროში კარგი ფულის შონას შეძლებთ. კირჩხიბი. მეტალის ხარი ეკონომიური და გონიერია, კირჩხიბის ნამდვილი მეგობარი გახდება. ნებისმიერ საქმეში წარმატება მათ მხარეს იქნება. დიდი ხნის დავიწყებული ფულის დაბრუნებასაც შეძლებთ. ეს შეიძლება იყოს ძველი ვალი ან დამწვარი ინვესტიციები. ამასთან ბევრ სარგებელი შესყიდვისა და რემონტის გაკეთება შეიძლება. კირჩხიბმა ფინანსური ნაკადი უნდა დააბალანსოს. უფრო მეტის გამომუშავებისას ფული არა მხოლოდ საკუთარ თავში, არამედ ახლობლებშიც უნდა ჩადოს. ლომი. ამ ნიშნის წარმომადგენლებს ფულის არ ქონაზე ნერვიულობა ნამდვილად არ მოუწევთ. ხარის წელი მათ წარმატებულ ახალ ბიზნეს და სერიოზულ კარიერულ წინსვლას პირდება. დიდი ალბათობით ცეცხლოვანი ლომი გამომუშავებულ ფულს ჭკვიანურ შენაძენში ან საინტერესო მოგზაურობაში დახარჯავს. მართალია, რომ აზარტულ თამაშებთან და ინვესტიციებთან უფრო ფრთხილად უნდა იყვნენ. მაღალი რისკის შემცველი საქმე ლომისთვის არაა, სჯობს არ ჩაერთოთ. რაც შეეხება ქალწულებს, იცით თუ არა, რომ მილიონერებს შორის ყველაზე მეტი ქალწულია. საზოგადოებაში მაღალი თანამდებობის მიღწევაში რაციონალურობა და წინდახედულობა ეხმარებათ. მათ ყველაზე უკეთ იციან, როგორ გამოიმუშაონ ფული და როგორ დააბანდონ წარმატებულად. სიმდიდრის მიუხედავად მაინც მოკრძალებულად ცხოვრობენ. ხარც სწორედ ეს თვისება მოსწონს. ამ მიზეზით წარმატება ყოველ ნაბიჯზე დაელოდება. 2021 წლის აგვისტოში შემოსავალი გაგიჩნდებათ, რომელიც დაგროვებული ფულის წარმატებულად დაბანდებაში დაგეხმარებათ. დეკემბერში კარგი შანსები გამოჩნდება. სასწორი. ძალიან ალტრუისტული ზოდიაქოს ნიშანი. მის ცხოვრებაში რაც არ უნდა მოხდეს, ყოველთვის გულუხვია და მზადაა სხვებს დაეხმაროს. ამან შეიძლება მათზე ბოროტად იხუმროს. ზოგიერთი სასწორის ამ ბუნებით სარგებლობს. სწორედ ამიტომ უფრო მეტი სიმკაცრე გამოიჩინეთ და პირადი საზღვრები დააწესეთ. 2021 წელს ინტუიციას უფრო მეტად ენდეთ, რადგან მინიშნებები არასდროს გიმტკუნებთ. მორიელი. ფული მორიელისთვის ბიზნესის მიღწევაში ინსტრუმენტია. ეს ბიზნესში წარმატების მიღწევაში ეხმარება. ის დარწმუნებულია, რომ ფულს კარგად გამოიმუშავებს, მაშინაც კი თუ იმავე საქმიანობით დაკავებული ხალხი მინუსებშია. მომავალ წელს დიდი თანხით არ გარისკოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს თავდაჯერებულობა გაქრება. ასტროლოგები ამბობენ, რომ ერთ მომენტში მორიელს შეიძლება ვალის აღებაც კი მოუწიოს. არინერვიულად, წლის ბოლოს ფინანსური მდგომარეობის აღდგენას შეძლებთ.
მშვილდოსანი. ახალ წელს მშვილდოსანი ახალ ასპექტებს წარმატებით აღმოაჩენს, რაც ფინანსური კუთხით წინ წაწევს. ამ მხრივ ერთადერთი დაბრკოლება იმპულსურობა და მოქმედების არათანმიმდევრულობა იქნება. ახალი წლის დაწყებამდე გეგმა შეადგინეთ და თამას მიყევით. და გეგმა მშვილდოსანს დაეხმარება, რომ ემოციებს არ ახვეს და მხოლოდ ეფექტური გადაწყვეტილება მიიღოს. ეცადეთ პირადი ხარჯები აკონტროლოთ, რადგან უმეტესობა მათგან გაუმართლებელია. თხის რქა. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში თხის რქა ახალი მწვერვალებისაკენ მიიწევდა, რამაც პირადი სურვილები გადაავიწყა. ხარის წელში პირადი მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაზე იზრუნეთ, თამამად შეიძინეთ ავეჯიან ჯანმრთელობაზე იზრუნეთ, ამასთან ფული ზომიერად დახარჯეთ. ვარსკვლავები ირწმუნებიან, რომ 2021 წელი თხის რქას ახალ ფინანსურ მიღწევებს პირდება, რომლის შესახებაც ახლა ვერც კი იოცნებებთ. მერწყული. მერწყულის ფინანსური კეთილდღეობა პირდაპირ სხვებთან კომუნიკაციის უნარს უკავშირდება. ამასთან დაკავშირებით ასტროლოგები საქმიან ურთიერთობის აწყობას და კონფლიქტების მოგვარებას გირჩევენ. წინააღმდეგ შემთხვევაში მარტო ფინანსურ სფეროში წარმატებებს ვერ მიაღწევთ. 2021 წელი ამას ნათლად აჩვენებს. პროგნოზის მიხედვით მერწყულის ცხოვრებაში მიმართულების მიმცემი ხალხი გამოჩნდება, რომელიც ფინანსურ კეთილდღეობას ხელს შეუწყობს. თევზები. თეთრი ხარის წელი თევზებს წარმოუდგენელ ფინანსურ პერსპექტივას პირდება. მთავარია არ გამოგრჩეთ, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში დიდხანს ინანებთ. იდეების და გეგმების სხვებისთვის გაზიარებას არ შეუშინდეთ. ასე წარმატებული პროექტების განხორციელებას შეძლებთ. ამავდროულად მეგობრების მიმართ ყურადღებით უნდა იყოთ, რადგან მათ შეიძლება დახმარება დასჭირდეთ. ასე ხედავენ 2021 წელს ასტროლოგები. ამ პროგნოზს დაუჯერებთ თუ არა თქვენი საქმეა. ნებისმიერ შემთხვევაში წარმატება სურვილსა და ჩვენს ძალისხმევაზეა დამოკიდებული. წარმატებებს გისურვებთ.